აქვე ვიცი რომ ძალიან ხშირად სტუმრობთ ისეთ ადგილებს, სადაც ბევრი ახალგაზრდები არიან. რამდენად იგრძნობა ბოლო დროის განმავლობაში მათი სურვილი კიდევ უფრო მეტად კონდეთ სიახლოვე ეკლესიასთან. ერთი ტენდენცია მკაფიოდ შეინიშნება, რომ გაუცხოება ეკლესიასა და ახალგაზრდა თაობას შორის გადალახული არის. თავიდან როდესაც ვიწყებდით მოსინჯვას თუ რა მისიონერული გზები ჯობია მისათვის რომ ახალგაზრდებს პარადიული ჭეშმარიტება მათთვის გასაგებ ენაზე მიუტანოთ, იგრძნობოდა გარკვეული უნდობლობა, ჩატეხილობა. რამაც გამოიწვია იმან, რომ დიდი ხნის განმავლობაში მხოლოდ ცალი მხარე აშუქებდა ტენდენციურად საეკლესიო ცხოვრებას და სულ ნეგატივი იყო. 5000-მდე ნეგატიური გადაცემაა გაკეთებული 10 წლის განმავლობაში ეკლესიის სტატისტიკაც არსებობს. კი, სტატისტიკაც არსებობს. სამა ტელევიზიამ გააკეთა ეს. და ბუნებრივია, როდესაც საპატრიარქოს შესაბამისი რესურსია არ ქონდა, რომ ესეთი საინფორმაციო ტალღა შეეჩერებინა და საზოგადოებისთვის მიეწოდებინა სწორი ინფორმაცია, ამას შედეგი მოჰყვა ეს ნეგატიური განწყობა. სიტუაცია შეიცვალა. ამისი გადალახვა ხო მოგვიწია უშუალო კონტაქტით. ძალიან ძნელია ადამიანს, რომელიც პირადად გიცნობს, ტელევიზიამ დაარწმუნოს, რომ რაღაც ცუდ საქმეს აკეთებ, სხვა რაღაცას აკეთებ, ვიდრე ის ხედავს ყოველ დღე. ამიტომ ეს პირადი ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს ეტაპი გადალახულია, ერთი ეტაპი და როგორც სასულიერო პირები აღნიშნავენ, თითქმის ყველგან ინტერესი ახალგაზრდებისა ეკლესიის მიმართ გაჩნდა, ბრევლში იგრძნობა ეს. რას ეტყოდით იმ ადამიანებს, ვინც ახლა სტუდიაში შედარდა? ეს სასულიერო პირები გამოირჩევიან იმით, რომ დღენიადაგ მუშაობენ საკუთარ თავზე. როგორც საეკლესიო საკითხებში ცოდნის გაღრმავებაზე, ასევე სხვა უნარების შეძენაზე, როგორც არის პედაგოგიკის დარგში ან უცხოენების სწავლა. ამიტომ საქმე, რომელსაც სასულიერო პირების ეს ჯგუფი ეხლა ეწევა, აუცილებლად მოიტანს ძალიან მნიშვნელოვან შედეგს. ეს იქნება საბოლოო ჯამში, ეს იქნება რაღაცა კომპლექსი მიდგომებისა, რომელიც ამ პერიოდში, ამ ეპოქაში ცარიელ ადგილზე შეიქმნა და რომელმაც სასიკეთოდ იმუშავა. მათ შორის ახლებური მიდგომები. ახლებური მიდგომები, რა თქმა უნდა, ყველა ეპოქაში ადამიანს აქვს თავისი აზროვნების კატეგორიები და სულ სჭირდება განახლებული ფორმა, როგორ მიუტანო უცვლელი ჭეშმარიტება. და ამისი ფორმულა წინასწარ არ არსებობს. ეს არის მხოლოდ დაკვირვების, შრომის და ასეთი წვალების შედეგი. ძალიან დიდი მადლობა მამა ანდრია და ღმერთით ყველაფერი კარგად იქნება. რა თქმა უნდა, კარგად იქნება.